მოგესალმებით. ეს თოლია ნიუსია. მე კი მისი წამყვანი ანა ბერია ვარ. 5 მაისს ფოთი ქალაქის დღესაღნიშნავს. ფოთის ცენტრალურ პარკში გამართება სხვადასხვა სახის გამოფენები და ღონისძიებები. ქალაქის დღე პროექტ ჩვენ ვარსკვლავი ვართ გამარჯვებულის მანანიკო ცენტერაძის კონცერტი დამთავრდება და დღეს ის ჩვენი სტუმარია. ჩემო მანანიკო, პირველ რიგში გითხარი როგორ ხარ? კარგად, შე როგორ ხარ? მეც კარგად. როგორც ვიცი, თქვენ ხართ პროექტი ჩვენ ვარსკვლავი ვართ გამარჯვებული. რა ხდებოდა კადრს მიღმა კულისებში? და რა იგრძენი მასში, შესაძაც პროექტის გამარჯვებულად გამოგაცხადეს. პირველ რიგში მოგესალმები. ვულოცავ ტერიტორიას ესეთ არაჩვეულებრივ წამოწყებას, ძალიან მიხარია. კონკურსი არის ძალიან რთული. ანუ ფსიქოლოგიურად სად უნდა იყო ამისთვის, იმიტომ რომ ის რაც ეკრანზე ჩანს არის ასე ვთქვათ გაფილტრული, ეკრანს მიღმა არის ბევრად დაძაბული, ძალიან რთულია მზადება, ასე ვთქვათ კონკურსის წესები ძალიან მკაცრია და შესაბამისად მოითხოვს ძალიან დიდ ძალისხმევას, ენერგიას და მზადებას. როგორც ვიცით, თქვენ თეთრთოლელი და ფოთელი ხართ. მე მინდა გკითხოთ თქვენ თუ რამდენად დაგეხმარათ თეთრთოლია იმაში, რომ თქვენ დღეს ასეთი წარმატებული ხართ. თეთრთოლია ძალიან დამეხმარა გამომდინარე იქიდან, რომ პირველად, როდესაც ვიმღერე დიდ სცენაზე, ეს იყო თეთრთოლია ანსამბლში. თითქმის 3 წელს ვიყავი, როდესაც პირველად ვიმღერე, ეს იყო თეთრთოლიას ფესტივალი. და გავხდი ამ ფესტივალის დედოფალი, უღარა საკმაოდ რთული სიმღერა. და პრინციპში ეს არის თეთრთოლიას დამსახურება, რომ მე პატარა ასაკიდან მდგავარ სცენაზე და თეთრთოლიასში მომუშავე პროფესიონალების დამსახურება. ასე რომ პრინციპში ჩემი პირველი ნაბიჯები დაიწყო თეთრთოლიადან. ჩემი ერთ-ერთი წარმატება, ასე ვთქვათ, ჯილდო საზღვრებს გარეთ უკავშირდება თეთრთოლიას. ჩვენ ვიყავით შვედეთში, ლიტვაში, სადაც ჩატარდა ფესტივალი, ავიღე გრან-პრი. რა იგრძენით მაშინ, როდესაც დაგირეკეს და გითხრეს, რომ თქვენ უნდა ჩაგეტარებინათ ფოთში თქვენი სოლო კონცერტი? რა თქმა უნდა, ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ქალაქი, სადაც დავიბადე, გავიზარდე. სადაც პირველად დავდექი სცენაზე და აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩემ ან ფოთელ გულშემატკივარს ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ გვერდში მედგნენ პროექტის დროს და ესე ერთგულად დამიჭირეს მხარი. დიდი მადლობა ჩვენთან მოსვლისთვის და წარმატებებს გისურვებ მომავალში. თქვენს გისურვებ წარმატებებს. 7 აპრილს თბილისში ჩატარდა საერთაშორისო ფესტივალი ბროლის სერი, სადაც მონაწილეობას იღებდა ფოთის ქორეოგრაფიული ანსამბლი. ჩვენ ვესწრებთ არჩილ ხორავას სახელობის სახელოვნებო სასწავლებელს. დეტალები იხილეთ სიუჟეტში. მონაწილეობას ღებულობდა 39 ბავშვი, რომელიც არჩილ ხორავას სახელობის სასწავლებლის ქორეოგრაფიული განყოფილების მოსწავლეები არიან. წარმატებით ჩაიარა კონკურსმა, სადაც უმაღლესი ჯილდოები, გრან-პრი, საუკეთესო შემსრულებლის წოდება მიიღეს. ამასთანავე კაპიტონ ირას მიენიჭა საუკეთესო პედაგოგის წოდება. ჩვენ 7 აპრილს ვიყავით ფესტივალზე თბილისში, რომელიც ტარდება უკვე მე-7 ჯერ. ეს არის რესპუბლიკური და საერთაშორისო ფესტივალი. ბალეტი ბროლის სერი ქვია მაგას და არის იმინა საბალეტო სტუდიები, საბალეტო სკოლები, რომ მონაწილეობენ. სუბტაიბი სანამ იმართულება აქვს, კლასიკური ცეკვის და სოფლიო ხალხთა ცეკვის ითლება, მაგრამ ის რაც ბალეტში გამოიყენება. მე 7 ჯერ ვიყავით წელს, ყოველჯერ რომ დავდივარ წარმატებები გვაქვს, ღნიშნავენ რომ საუკეთესო შემსრულებლები ყოველთვის ფოთელები ვარ და თითქმის 7 ჯერ საუკეთესო შემსრულებლები ვითლებით ჩვენ ფოთელები. ბავშვები ჩვენი შრომა აჩვენებენ ბავშვები, მე არ ჩანვარ იქაც, მე კულისებში ვარ.
და ბავშვები გამოდიან სცენაზე და ბავშვები და ძალიან გვასახერებენ. ამით ვაფშე ფოთელები ყველა საგანში მაგრები არიან. გინდა ქართული ცეკვა აიღე, გინდა გუნდი აიღე და იმაში ჩვენი ფოთელი ბავშვები ყველგან ძალიან წარმატებულები არიან. ამით ჩვენი გადაცემა დასრულდა. დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.